თავის დროზე მე ვერ ვიტყვი რომ ეს არის დადასტურებული, მაგრამ თავის დროზე სოსო ჯოხაძე ადამიანი ასე ისახელი და გვარით იყო სწორედ ის, ვის გამოც იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი გახდა ბრალდებების ობიექტი. მე კრიმინალებთან არ მეგობრობ, ასე უპასუხა მან პირადად ჩემს მიერ დასმულ შეკითხვას TV3-ის ეთერში, როცა იუსტიციის მინისტრი მყავდა სტუმრად თეა წულუკიანს იმ პერიოდში სწორედ სოსო ჯოხაძესთან ერთად გადა ამ სურათს უქვეყნებდნენ კომპრომატა და მას აბრალებდნენ რომ იგი მეგობრობდა კრიმინალებთან და ეს არის სწორედ ის ფოტო რომელზეც სოსო ჯოხაძესთან არის თეა წოლუკიანი გადაღებული. ამ თემას გადაცემის ბოლოს დაუბრუნდები, თუმცა ჩვენ ვერ ვამტკიცებთ რომ ეს არის სწორედ დღეს ჩაცხრილული ადამიანი, მაგრამ სოსო ჯოხაძე რომელსაც თეა წოლუკიანს რომლის ფოტოც გაურცელეს და რომელსაც თავა წოლუკიანმა თქვა რომ იგი არ მეგობრობდა კრიმინალებთან და ეს იყო შემთხვევითი სურათი, იყო სწორედ ეს ადამიანი დღეს ჩაცხრილულ ადამიანსაც სახელად და გვარად სოსო ჯოხაძე ერქვა. გისმენთ 4 წელი შეგვიფასეთ ქართული ოცნების თქვენი მთავარი აქცენტები. რამდენად შეაფასა ნინო, რამდენად შეასრულა ოცნებამ საოცნებო დაპირებები? ჩარი, აი მე გამოახმაურე ბატონ ნიკოლოზ საფრთოვანებას. აი ისე ყვებოდა, ხო ისე ყვებოდა, რომ მეგონა რომ ბოლს ბედნიერებისგან იტირებდა ეს ადამიანი და რა შე. აშუაში აი ხარ, რასაც ვთქვი, არ არის სიმართლე? არა, ეს ჯანდაცვაში გარღვევა, როდესაც ადამიანებს შეუძლიათ, არა, შეუძლიათ რომ იმკურნალონ ისე რომ 80% აფინანსებს. ერთი წამით რა, თქვენ ეხლა რა იტირებს და ვიცინება, ეგ არ არის თქვენი საკითხი, მაგრამ არა ვარ მე ესე მდგომარეობაში, რომ ეხლა მართლა ისე აქტუალურებული იყო ახალისუბრები. ცეხუმი, ცეხი, არა, მე ვთქვი რომ რა მომეწონა, ვთქვი და რა არ მომეწონა, იმასაც ვიტყვი მეთქი და ცეხეპატიტის ილუმინაცია, ილუმინაცია არა ბატონ ნიკოლოს, ელიმინაცია ყველა. ელიმინაცია, დიახ, 10000 დოლარი შეიძლება. ეს ძალიან მაგარი პროგრამა იყო, აი ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მაგარი პროგრამა, რაც გარანტიკებს, მაგრამ ნახე და ჩაცხრილი ადამიანი, აი ესე ადამიანები ცხრილავდა სტუდი და კოდი, კუდი, მაშინ და ეხლა კარგი იყო. არა კარგი რო არისო, ეხა დღეს არ ხდება ესეთი რაღაცეები, ჩემო კარგო. მე ის რომ რეალურად განათლების სფეროში მანდატურები იყო იგივე კუდი და სოდი, მასწავლებლები განათლების ხარისხი გაუმჯობეს და მასწავლებლები, რომლებსაც მათხოვრული ხელფასი აქვს, კიდე დაუსვეს მანდატურები, რომლებსაც და მასწავლებლებს კითხეთ თქვენ ყოფილები არა, რა ის იხედ რაღაცას ხაბებს უყვებით, ეხლა რომ ძალიან მაგარი ქვეყანაში რეჟიმის რეალურად არაფერი არ გაკეთდა. გადავიდო და სამფეხში გადავიდო. რაც ფაქტია, ის საჯეთასრულების სფეროში რომ მოხდა გარკვეულ არა, არ გიყვირი ვარ, თქვა ბატონო, გელაპარაკები საჯეთ ასრულების, რატო გორ საჯეთ ასრულების სფეროში რაც გატარდა რეფორმები. მაგრამ გავიგეთ თქვენი პოზიცია, მე 5 წუთი მაქვს და საჯეთ ასრულების სფეროში ხდებოდა ჯოჯოხეთი ნებისმიერი რეფორმა, რომელიც მან გატარდებოდა უკვე ძალიან დიდი პოზიტივი და მაგაზე ხო არ დავთ, აი რაღაცები გაკეთდა, კი რაღაცები გაკეთდა. მე პირადად მუშაობდი აუდიტზე 2009 წლიდან მოყოლებული და კი მერიამ დაიწყო ამ პროგრამის დაფინანსება. აუტიზმის მქონე ბავშვების კურნალობა, ანუ მარტო თბილისში, მაგრამ უკვე ძალიან მაგარი ძრო არის, მაგაზე მე არ დავ. ცეჰეპატიტი ვაცადო. ელიმინაცია არის ყველაზე წარმატებული პროექტი ჯანდაცვის, მე რომ მკითხო და კი მაგაზე ვერავინ ვერ დავ. მაგრამ მეტი გარაფი თქვია, მე არაფერი. ანუ აი ეს ორი პრობლემა არის მარტო საქართველოში, ის რომ ეკონომიკა არ იქნება, ის რომ ხალხი ფული არ აქვს. თანხები მიდის. კიდევ ერთხელ ბიუჯეტის ნახევარი მიდის. კი ბატონო, ეს თანხები მიდის. მე რა თქმა უნდა, ეს შენობები ბოდიში და შუშა. არა, არა, არანაირი ბოდიში. ან დამამთავრებ როსანა. ძალიან რა თქონია მე მაგრამ ნუ აღარ მაქვს ჟურნალისტიკა და ჩაკვეთო თქვენ ისე აქეთან ხელის უკვე პრობლემებზე რა. საშუალებას ნახევარი წუთი გაქვს ჩამოაყალიბეთ ნინო და ასევე მივცემ შემდეგ ნიკას სიტყვას, რომ დაასრულოთ თქვენი სიტყვა. რაც უნდა გაეკეთებინათ, მადლობა ინგა, ქართულ ოცნებას ხო რომ მოვიდა და მოვიდა აი ზუსტად იმ ტალღაზე ხო, რომ აი წინა ხელისუფლებამ აი ესეთი რაღაცა, ესეთი სისხლი დაუშვა საჯელახსრულებაში ხო? ამის მერე თუ ძალიან გაინტერესებს ჩემი პოზიცია, მე ვფიქრობ რომ აი ხელისუფლების გენერალი, როცა ჯარისკაცი რაღაც შეცდომა სურშებს, ახალა იყო ტექნოკრატი ჩვეულებრივ ხო, გენერალმა ტყვია უნდა იხალოს შუბში, მაგრამ გენერლები კარგად არიან, დღესაც იბძვიან წინა საარჩევნო ხელისუფლებაში მოსვლისთვის, ის კაცი ზის ციხეში და დამსახურებულად ზის ციხეში, მე რომ კითხო, ანუ აი ამ ნაწილში აი ეს არის რა და აი ამ ტალღაზე მოვიდა ქართული ოცნება, რომელიც დაგპირდა, რომ ყველა იცხოვრებს ძალიან კარგად და აი ეს იყო გარანტირებული, ანუ არანაირი გარანტია ხო არის, აი იყო ჰაერი ხო, როგორც ჰაერს ყიდულობენ ხოლმე, მაგრამ გარანტია იყო ის, რომ ბიზნესს აქვს ძალიან ბევრი ფული და ხო არ მოგვატყუებს, აი მანამდე ხო ლეგენდა იქნებოდა დიდი ხნის განმავლობაში, რომ საჩხერეში
ხალხი ცხოვრობს 64-ში რა და ხალხმა გადაწყვიტა რომ აი მთელ საქართველოში იქნება საჩხერის მოდელი დანერგილი და მაგაზე ლაპარაკებიც იყო ანუ აი იყო ეს მითოლოგია დანერგილი მაგრამ მოვიდა ხალხი რომელმაც თურმე არ იცის რა უნდა გააკეთოს რა აი ყავს თბილისის მერი რომელმაც არ იცის რა დროს უნდა დაიწყოს გზის გათხრა გზები არ არის არაფერი აი არც ერთი მიმართულებით არაფერი არ გაუნჯობესებულა ერთადერთი ის რომ ნაციონალების დროს იყო უფრო მეტი დრაკონობა მაგრამ აი აშენებდნენ სახელმწიფოს და ამას აშენებდნენ ადამიანის უფლებების და თავისუფლების ხარჯზე ესენი ამასაც არ აკეთებენ მადლობა თქვენ წეღან თქვით ვიზე საუბრობდით რომ უნდა იჯდეს ციხეშიო ძა ახალაია ახალაია მიგაჩნიათ რომ ახალაია უნდა იჯდეს ციხეში მიმაჩნია რომ ახალაია ნინო დარსაველიძეს მიმაჩნია იმიტომ რომ აი ის რაც იყო იმ სისტემაში მე არ ვლაპარაკობ აი ადრესზე რომელიც ბედუკაძემ გაარცელა და იმის რა ქვია კუკავას პარტიის თავმჯდომარე გადო ეგ არ მაინტერესებს მე მყავს მეგობრები რომლებიც ისმენ ციხეში და მე ძალიან კარგად ვიცი იქ რა ხდებოდა რა აი მარტო ამ სისტემის გამო ის კაცი უნდა იჯდეს ციხეში და მე არ მაქვს მაგნაწილში არანაირი კითხვა მადლობა მადლობა ეხავე ნახევარ წუთს ყველას მოგცემთ იმიტომ რომ მე ახალი ინფორმაცია უნდა მივაწოდო მაყურებელს ნიკა ნახევარი წუთი გაქვს კახას და თამთას და ვასრულებ დისკუსიას მიუხედავად იმისა რომ ამერიკის დიდი მოკავშირეა ისრაელი ძალიან ბევრ სტრატეგიულ საკითხებში ეწინააღმდეგება ისრაელი ამერიკის შეერთებულ შტატებს თვითონ კოჰაბიტაციის შემოგდებული არის დასავლეთიდან თქვენ კარგად გახსოვთ როდესაც ხელისუფლება მოვიდა თუ არა ჩვენ ამერიკელმა პარტნიორებმა თქვენ უიყურებით უკა გაიხედეთ წინ და ლამის ყოველი ევროპარლამენტის დელეგაცია და ევროსაბჭოს დელეგაცია პირველი ვიზიტი კი არა ოფიციალურ პირებთან კი არა ვანო მერაბიშვილთან და ბაჩანაი ახალაიასთან ხდებოდა სამწუხაროდ ხელისუფლება აღმოჩნდა ტყვე იმისა, რასაც ჩვენ გვეუბნებიან დასავლელი პარტნიორები. იცი და ქვეყანამ უნდა იქ ქართველმა ხალხმა მათ მისცა მანდატი და ქართველი ხალხის ნება უნდა განახორციელონ და არა იმისა რა რესურს დასავლეთს. ამასთან ერთად მე ვფიქრობ რომ მიუხედავად იმისა რომ ოკუპანტია რუსეთი გასაგებია და აგრესორი არის, ჩვენ თუ არ დავიწყებთ მათთან მოლაპარაკება საქართველოს გამთლიანება არ მოხდება. აკეთა საგარეო კუთხი და ნაკლებად უნდა მოუსმინოთ ხათაშორის ამას იგივე წინა ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრობდნენ რომ ჩვენ ყველაფერში არ უნდა დაუგდოთ ყური დასავლელ პარტიორებს. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ოკუპანტია, ეს უკვე არის მოღალატეობრივი პოზიცია. იცით რა არის? მე თქვენ გიწოდებთ მოღალატურ იმათ, იცით რა დებატი მოყვარესთან საუბარი ყოველთვის შეიძლება. თუ აი თქვენ როგორ წარმოთ საქართველოს ერთი წამი ვისთან იწყებთ მოლაპარაკებას? აბა ვისთან უნდა დაილაპარაკო? ერთი მაინტერესებს, ვისთან უნდა გაერთიანო? ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც პამპერსებს და წას გვიგზავნი და ჩვენ და რეალურად როდესაც მიდგა საქმე არავითარი არ უნდა ხმარება არ გაუწევს. რუსეთი არავინ კიდე ერთხელ იმ ალტერნატივა მოლაპარაკებას არ აქვს მარტო წვანილებზე და პეტრუშკაზე არ შეიძლება საუბარი მადლობა მეგობრებო დიდი მადლობა გადავდივარ კახაკუკავასთან აი თქვენი და ნაციონალების რიტორიკა აი ყველაფერში ერთმანეთში და იმიტომ რომ აი ეს იცით რომ რუსეთთან არ დავილაპარაკოთ კარგით მეგობრებო რომ აღარ მაქვს და ამით რა შევეგუოთ იმას მადლობა დიდი მადლობა ეს ისტორია იცი აი მე არ არის როდესაც საქართველოს ვიღაცას უკეთ ვიღაცა ახორციელებს აგრესია სწორედ იმას ხდებოდა მადლობა ნინო დიდი მადლობა მადლობა ქვეყანა აოხრებული იყო და იმ მოგოლებთან და დროში ვიწვევი მადლობა ჰეპატიტის ილუმინაცია ძალიან გაკეთებული ხარ კარგით კახა ძალიან მოკლედ რა თუ შეიძლება და თამთა დაასრულებს გისმენთ ძალიან მოკლე რეპლიკა მექნება მეც ხალბატონ ნინოს მიმართ მან შეუსწორა ნიკას რომ ილუმინაცია არა ილუმინაციაო და არ შეიძლება ხალბატონინოც დამწყებია ეთერში და მე შეუსწორებდი მას და ვეტყოდი რა როცა მოგმართავენ ეთერში ხალბატონო არ უნდა მიმართო ოპონენტს კუკავას პარტია და გვარით ეს საერთოდ არ არის მიღებული პოლიტიკურ დებატებში შესაძლებელი არის ნებისმიერი პოზიციის ჩამოყალიბება ნებისმიერი პოზიციის ჩამოყალიბება შესაძლებელი არის ეთერში კორექტულად ისტერიული ცივილკივილის გარეშე ესეც არის ნაციონალური მოძრაობის მემკვიდრეობა როცა პოლიტიკური მოწინააღმდეგე განსხვავებული აზრის გამო უნდა გამოაცხადო რაღაცა ნა ესე იგი იარლიყების სამიზნე. მადლობა, კახა, თამთა 20 წამი გაქვთ მხოლოდ და ვაშინგტონი. დიახ, მოკლედ მე მინდა უთხრა მოქალაქეებს, რომ ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა აღებული და ჩვენ ბლოკს შემოვალი თითეული პარტია, თითეული ლიდერი და წევრი ვითავისებთ ამ პასუხისგებლობას და ეს არის ის, რომ ქვეყანა უსწრაფესად უნდა გამოიყვანოთ ამ სტაგნაციიდან, ავირჩიოთ მომავალი და არაწარსული. დიდი მადლობა. მადლობა დიდი. მე მინდა წარმატება გისურვოთ, საინტერესო იყო დისკუსია თამთა შამათავა, კახა კუკავა, ნინო დარსა ველიძე და ნიკოლოზ მჟავანაძე იყვნენ ჩვენი